საინტერესოა, როდის ბრაზდება სიაგობეც. ჩემი გაბრაზება ადვილია, როცა სიყალბეს ვაწყდები, არ მიყვარს ყალბი ადამიანები, უტაქტო, უზრდელი ადამიანები და ყველაზე ძალიან ეს მაღიზიანებს. სიყალბე მაღიზიანებს ალბათ უფრო მეტად და აქედან გამომდინარე ეს არასწორი ადამიანების საქციელით, რა ვიცი, ყველა ინდივიდუალურია და ყველა ინდივიდუალურად ხედავს ამ სამყაროს და ყველა თავისი სიმართლე აქვს, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ ადამიანი თუ გულწრფელია და არ არის ყალბი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. ხშირად ეკითხები საკუთარ თავს. რას ეკითხები საკუთარ თავს? კითხვები მაქვს საკუთარ თავთან. ძალიან ბევრი კითხვა მაქვს. შემეძლო უფრო მეტი გამეკეთებინა საკუთარი თავისთვის, საზოგადოებისთვის ალბათ, მაგრამ არ იყო ალბათ ისეთი გარემო და არ მქონდა ის ასპარეზი ალბათ უფრო მეტი გამეკეთებინა. ამიტომ ხშირად ვესაუბრები საკუთარ თავს და ძალიან მნიშვნელოვანია საკუთარ თავს მოусმინოს ადამიანმა. როცა საკუთარ სინდისთან მართალი ხარ, მაშინ ალბათ სხვებთანაც მართალი იქნები და ყველაზე მეტი მსაჯული მაინც საკუთარი თავია. როგორია თქვენი ჩვეულებრივი დღე? ყოველი დღე არის ჩვეულებრივი და თან არაჩვეულებრივი. არც ერთი დღე ერთმანეთს არ გავს. ახლა დილის რუტინას არ გულისხმობ, მაგრამ ცხოვრება მაინც დაუგეგმავია, რაღაც სიურპრიზებით არის სავსე და ბევრი ლამაზი მომენტია, ბევრი ისეთი გულისწყენა არის და აი ამ ყველაფრისგან შედგება ჩვენი ცხოვრება და ჩვენ ვეცადოთ, რომ ჩვენი ცხოვრება გავილამაზოთ ლამაზი დღეებით და არ ვამნოთ ერთმანეთს, ვიყოთ უფრო მოსიყვარულენი, ახლა არ მინდა ქადაგებასავით გამომივიდეს, მაგრამ ერთმანეთის მიმართ უფრო დამთმობი უნდა ვიყოთ და არ უნდა დავჭამოთ ერთი სიტყვით ერთმანეთი და ვიყოთ ამ სამყაროში სანაცხოვრების გამოვიყენებ, რომელიც ჩვენ დავიბარა ჩემმა პატრიარქმა. დიახ, ვიყვარდეს ერთმანეთს. რა თქმა უნდა.